ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ გიგი უგულავას საქმეს კონვენციის მეხუთე მუხლის პირველი და მესამე პუნქტების დარღვევა დაადგინა. საუბარია თავისუფლებისა და უსაფრთხოების უფლების ხელყოფაზე, სადავო ეპიზოდები კი ეხება წინასწარი პატიმრობის ვადების გაგრძელებას. სასამართლომ არ დაადგინა პოლიტიკური მოტივით დაკავება, თუმცა განსაზღვრა, რომ წინასწარი პატიმრობის ვადების გაგრძელება ეჭვებს ვადებდა და სახელმწიფოს უგულავას სასარგებლოდ 10.000 ევროიანი კომპენსაციის გადახდაც დააკისრა. Ნიშნავს სტრასბურგის სასამართლოს ეს ვერდიქტი 8 წლიანი განხილვის შემდეგ, ქეთა ციციშვილი მოგვიყვება სხვა დეტალებს. დიახმიშა, პირველ რიგში დავიწყოთ სასარჩელო მოთხოვნებით. Სარჩელი, რომელიც 2015 წელს შევიდა სტრასბურგის სასამართლოში, მოთხოვნილი იყო სამი კონკრეტული მუხლის დარღვევის დადგენა. ეს არის მეხუთე მუხლის პირველი და მესამე პუნქტი და ასევე მე-18 მუხლი, რომელიც გულისხმობს პოლიტიკურ მართლმსაჯულებას პირის მიმართ. ამ შემთხვევაში 8 წლიანი განხილვის შემდეგ ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ გამოავლინა, რომ გიგი უგულავას მიმართ სახელმწიფომ დაარღვია მეხუთე მუხლის პირველი და მესამე ნაწილები, რაც გულისხმობს და ითვალისწინებს წინასწარი პატიმრობის ვადების უკანონოდ და კონსტიტუციასთან შეუსაბამოდ გაგრძელებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, როგორც იურისტის გარმარტავს, იმის მიუხედავად, რომ რა თქმა უნდა გიგი უგულავას საქმეში იკვეთებოდა პოლიტიკური მოტივიც, ამ შემთხვევაში სტრასბურგის სასამართლომ განმარტა, რომ არ არის საკმარისი მტკიცებულებები იმისთვის, რომ კონკრეტულად პოლიტიკური მართლმსაჯულება და პოლიტიკური მიზნით გიგი უგულავას დაკავება 2014 წელს დადგინდეს. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მოსამართლეები ამ გადაწყვეტილებაშივე უთითებენ იმას, რომ ძალიან ბევრი ეჭვი არსებობს პოლიტიკურ გარემოებებთან დაკავშირებით, მათ შორის წინასწარი პატიმრობის ვადების უკანონოდ გაგრძელება და ხელისუფლების პირველი პირების, მათ შორის მაშინ ბიძინა ივანიშვილი იყო პრემიერ-მინისტრი და მათ შორის ბიძინა ივანიშვილის განცხადებებიც გარკვეულწილად ეჭვებს აჩენს. რაც შეეხება გიგი უგულავას პოზიციას, რომელმაც 8 წლიანი განხილვის შემდეგ დღეს გაიგო სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, ამბობს, რომ დღევანდელ კონტექსში ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს გადაწყვეტილება, რადგან ახლაც არის ზუსტად მსგავსი სიტუაცია და ის მიუთითებს სალომე ზურაბიშვილის განცხადებებზე, რომელიც ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი მან რომ შეიწყალოს ქართულ ოცნებას, აქვს ბერკეტი, რომ სხვა საქმეზე მიუსაჯოს და გამოუტანოს მას წინასწარი პატიმრობა და მაინც ციხეში დატოვოს. და სტრასბურგის სასამართლოს ამ გადაწყვეტილებით უგულავა განმარტავს, რომ ეს შეუძლებელია და შესაბამისად სალომე ზურაბიშვილს მოუწოდებს, რომ მისი კონსტიტუციური უფლება გამოიყენოს, რადგან ხელისუფლებას არ აქვს უფლება, რომ 9 თვიანი წინასწარი პატიმრობის მეტი პირი გააჩეროს სასჯელახსულების დაწესებულებაში და შესაბამისად ეს გადაწყვეტილებაც დღევანდელი სტრასბურგისა მიუთითებს ამაზე. ხო არის გამოთქვა, რომ სამართალი ურმით დადის და საერთაშორისო სამართალი კიდევ უფრო ურმით დადის, მაგრამ ზუსტია და სამართლიანია. დღევანდელ დღეს ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ გუშინ სალომე ზურაბიშვილის განცხადება მიხეილ სააკაშვილზე და პრაქტიკულად ის თავს იმართლებს და გვეუბნება, რომ მე რომ გამოუშვა ხელისუფლება მიხეილ სააკაშვილს, ისევ დაიჭერს წინასწარი პატიმრობითო. ამ კონტექსში ხა ხელისუფლება ყველაფერს იგიჟეზეა წამსვლელი, მაგრამ ეს გადაწყვეტილება კიდევ უფრო მეტად და კიდევ დამატებით ხას უსვამს იმას, რასაც კონსტიტუცია გვეუბნება, რომ ადამიანი წინასწარ პატიმრობაში და არ უნდა ყავდეს 9 თვეზე მეტი. დაადგინა ევროკონვენციის 5-1-ის დარღვევაც, დაადგინა ევროკონვენციის 5-3-ის დარღვევაც, მაგრამ არ დაადგინა ევროკონვენციის მე-18 მუხლის დარღვევა, ვინაიდან მიიჩნია, რომ ის მტკიცებულებები, რაც მას ჰქონდა, არ იყო საკმარისი, რომ პოლიტიკურად მოტივირებული საქმის დასკვნა გამოტანილიყო. თუმცა ტექსტში ვერ იპოვით, რომ სასამართლომ გამორიცხავდეს პოლიტიკური მოტივის არსებობას. პირიქით, სასამართლო მიუთითებს სხვადასხვა გარემოებებზე, რომელიც მას აეჭვებს, მაგალითად ის, რომ 8 თვე რო გადიოდა და უცებ ახალ საქმეზე პატიმრობა რომ შეუფარდეს, ეს მათთვის საეჭო გარემოებაა. სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით წერილობითი განცხადება გაავრცელა იუსტიციის სამინისტრომაც. უნდა ვთქვათ ის, რომ სამინისტრო კმაყოფილია სტრასბურგის გადაწყვეტილებით და მიიჩნევს საკუთარ გამარჯვებად ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მე-18 მუხლის დარღვევა არ დაადგინა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ, რაც შეეხება იმ ორ მუხლს, რომლის დარღვევაც დაადგინა. ამაზე იუსტიციის სამინისტრო ამ განცხადებაში მიუთითებს, რომ აღმოფხვრილია ის პრაქტიკა, რომელიც 2015 წლამდე არსებობდა და პირი მხოლოდ
წინასწარ პატიმრობაში შეიძლება იყოს 9 თვე და არ შეიძლება ეს იყოს განგრძობითი, ამას თავადვე უთითებს იუსტიციის სამინისტრო მის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Რაც შეეხება გიგი უგულავას არჩელებს, სტრასბურგის სასამართლოში კიდევ ერთი არჩელი არის შესული. De Europa მოსამართლებმა კიდევ ერთ საქმეზე უნდა იმშილონ, რომელიც ეხება უკვე 2020 წლის დაკავებას, როდესაც ალბათ ყოველას კარგად ახსოვს, შალვა თადუმაძე, როდესაც იყო მთავარი პროკურორი და გიგი უგულავას საქმეს იძიებდა, შემდეგ იყო უზენაეს სასამართლოს მოსამართლე წევრი და ამ შემთხვევაში შალვა თადუმაძემ ყველა ერთ-ერთი იყო შალვა თადუმაძე იმ მოსამართლეთა შორის, რომლებმაც ყველანაირი ვადების დარღვევით და ასე შემდეგ გამოიტანეს განაჩენი გიგი უგულავას საქმეზე და ის 2020 წელს კიდევ ერთხელ დააპატიმრეს. Ესეც არის სტრასბურგის სასამართლოში შესული და არსებითი განხილვაც უკვე დაწყებულია. Უგლავა ამბობს, რომ ამ საქმეზე უფრო მეტ და დიდ გამარჯვებას ელოდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება არამხოლოდ მისთვის, არამედ ყველა იმ ადამიანისთვის, რომელიც პოლიტიკური მიზნით სამართლდება საქართველოში.